მადლობა მინდა გადაუხადო სახელისუფლებო გუნდს, მადლობა მინდა გადაუხადო ახმეტის მუნიციპალიტეტის მერიას, სადაც ისინი ჩაერთნენ აქციაში, გაიღეს სისხლი სიცოცხლის გადასარჩენად. საკმაოდ მაღალი დენადობა დონორების. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით ახმეტის მუნიციპალიტეტში, სადაც მერიის თანამშრომლები, ასევე ადმინისტრაციული ერთეულის წარმომადგენლები იღებენ მონაწილეობას სისხლის დონაციაში. კიდევ ერთხელ მადლობა ყველა იმ მოქალაქეს, რომელმაც გაიღო სისხლი სიცოცხლის გადასარჩენად და გამოიჩინა მოქალაქეობრივი მაღალი პასუხისმგებლობის გრძნობა. ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდი და ახმეტის მუნიციპალიტეტის მერია და მერიის თანამშრომლები ვეხმარებით ჯანდაცვის სამინისტროს, რათა გავიღოთ სისხლი ადამიანების გადასარჩენად.